გრძელდება ჯიმის ყურება ჯეტია ხუთში და ისევ დაიწყო ჯიმის პრობლემური დღე. მოკლედ, ჯიმის წინა ეპიზოდებს ვინც უყურებთ. ნუ, არ ვიცი ახლა ბევრი უყურებთ თუ არა, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად დიდება ჯიმის ვიდეოები, იმიტომ რომ საკმაოდ ცოტა ლაიქებს აგროვებს და დღევანდელი ვიდეო იმედი მაქვს ბევრ ლაიქს მოაგროვებს ეხლავე, რომ ხვალვე დაიდოს მომდევნო ეპიზოდი. აქ ვინ არის? გადი შენ იდიოტო გაეთრიე. შენ მაიმუნო, შენ ყველაფერი ვიცი შენზე და ვეტყვი მაიკლს. აუ რატო არ გაგიხია იმან თავი, ჰა? ვინ იმან? მაიკლმა ბეისბოლის იმით რომ მოგზევდა. ფუ რა საშინელი ხმა აქვს მაგ ფრჩხილის ქლიბს, თო მოაცილე აქედან ჩემი. ესე იგი, ნუ მოკლედ ძალიან ცუდი დღე გვაქვს რა ლამბორჯინი გვყავს დამტვრეული და უნდა ვიჩალიჩოთ მაგის გაკეთება. ეს ვინ არის? დედა? სად არის მაიკლი? რომელი ხარ მან? ჯიმი ვარ, შენი შვილი, რომელი ვიქნები? ვეღარ ვცნობ ხმაზე? რა გინდა მერე რა? ეს მინდა რა, კობაბიძიას ნომერი რა. კობაბიძიასი? რა გინდა კობაბიძიას ნომერი? აუ მჭირდება რა. ეგ არ გაგწყდა რომ ლამბორჯინი დაუმტვრია რა? იშოვე მაგის გასაკეთებელი ფული. არა, ჯერ დალაპარაკება მინდა. შენ იმისი მეტი ხო არა გაქვს რომ კობაძია ფულს აღარ მოგთხოვს მერე. ვაიმე, მომეცი ნომერი რა. აიღე. რა ავიღო? აი ესა ჩაიწერე კაი მიდი. გისმენ, აბა მიდი. 5 5 5. კი? 5 5. ხო, შემდეგ? 5 5 5 5. რა იყო კობაძია, ოლიგარქი ხარ, რა ნომერი გაქვს თო? გამარჯობა, რომელი ხარ? აა, გამარჯობათ კობაბიძია, ჯიმი ვარ, ჯიმი. ჯიმი, ჯიმი. შენ შენ ბეტავ და მერე გავა რა, სად არის ჯერ მანქანა? აი, სად მაგაზე მინდოდა რა თქვენთან საუბარი რა, სად ხართ? სად ვარ და სად ვიქნები, ჩემს კლუბში ვარ. მოდი აბა ერთი შენ, მოდი აქ ლოკაციაში, აქ მომიყვანე ეგ მანქანა აქ. აუ, ძალიან უხერხულში ვარ რა. უხერხულში არ ვიცი მე, მოდი აქ. კარგით, მოდივარ ეხლავე. დროზე გელოდები. რაღაც ალბათ ისეთი ხმა მქონდა დაგვტუქსავს ეხლა ცოტას და მერე ალბათ გაგვიტარებს. ნახეთ ან რა ცუდად არის ეს ლამბო დამტვრეული, თო მთლიანი ბამპერი უკან ჩამოღებული აქვს. მოკლედ ეხლა დევიდსაც გავლი და დევიდთან ერთად მივალ იქ, რო რამე და თუ დაგვაყარა ორივე ერთად ვცემთ რა. არა და მაგარი ლამბორჯინია ბიჭო შეხედე. თან ამ გრაფიკ მოუდებზე ამ ლამბოთი მგონი პირველად ვთამაშობ და ძალიან ლამაზია, არა დაწერეთ კომენტარებში ყველაფერი ძალიან ლამაზია და ეს არხიც ავიყვანოთ 100 000 გამომწერზე, ძალიან ცოტა გვაქვს, აი ძალიან ცოტა და ნუ დაგეზარებათ subscribe-ზე ისიც დაჭერა. გისმენ ჯიმ, რა შვები? რავი, დავით, მოკლედ იმ კობას დაურეკე ეხლა და დამიბარა რა. კობა რომელია? ლამბორჯინის მეპატრონე. აუ, რას ლაპარაკობ? გაგაჩავა? არა, წყარად მელაპარაკა კაცო. ძალიან კაი მაშინ, გამომიარე და დავადგეთ. კარგად, მაგაზე გიერეკავდი, მოვალ ეხლა შენთან. მიდი. აუ, ნეტა გაგვიტაროს იმ კაცმა თო. მაგრამ მე მაინც ეჭვი მეპარება ეხლა რო კობაძია მაგ ყველაფერი გაატაროს, მაგრამ რავი, ალბათ რამეს მეტყვის, რავი, სახლი დამილაგეო და გავატარებო, იმიტომ რომ ფულის მეტი რა აქვს ბიჭო, მაგას საკუთარი კლუბი აქვს და დევიდის სახლი აი აგერ არის. აი თვითონ დევიდიც აგერ. დევიდ, მოდი დაჯე. აუ, ვეღარ ვცნობ ბიჭო, რა შვები რას? აა, ჯიმ, ჩავფიქრდი ძმა, ორი წამი ჩავფიქრდი და უცბად დამავიწყდა, რომ უნდა მოსულიყავი. რა გჭირს ბიჭო შენ? არაფერი, ჩემი ნათესავთან ვიყავი გასული იქ და. სად ბიჭო პლაჟზე რო ნათესავი ყავს იმასთან იყავი გასული? ხო. ხო, მაგიტო ხარ ეგეთი გათიშვული მერე, ხო იცი რო გვერ არის თავის მოტორზე. რა ვიცი მე რა. წამო იმასთან მივიდეთ ერთი ბარში რა. ესე იგი რა ქვია? კობა. კობაძია, ნახე რა მაყუთა ბიჭო, მამა შენი სად არის? არ მამა შენ ხო არ იმასთან არ ამე. არაფერა მამა ჩემი ბიტით რო ვახ ჩემი რამის გამიტანა კიდე. ნელა ბიჭო, კიდე ვალები გვინდა, მოატრიალე აქეთ. აუ, აქეთ უნდა წავიდე პრინციპში ხო? და ღადაობ სად აქვს ფართი მოწყობილი თო აეროპორტში? რა ძმაო მაყუთა კაცი, მიდი ფეგაზე არ კიდე აეროპორტში ფართი მოაწყო და ხურა იმენა. ხო და რას გეუბნებოდი, ანუ მაიკლი მის მერე საერთოდ არ მინახავს, რაც ბიტით გამომეკიდა რა და პლუს ის დაჭერის თემები გვაქვს ბიჭო კიდე მოსაგვარებელი, იმიტომ რომ ჯიმს ეხლა უეჭველზე უეჭველი დაიჭერენ, იმიტომ რომ იქ იმ სახლში რაღაცები რო ატეხა. წარმოვიდგინე ორი მაგარი პრობლემა აქვს. ერთი, ლამბორჯინი ყავს დალეწილი და ამის გასაკეთებელი ფული გვაქვს საშოვნი, იმიტომ რომ ეხლა კობა უეჭველი არ გაგვიტარებს მაგას და ტვინს გაგვიბრუღავს და მეორე, აი ვონგების სახლში რო სროლები ავტეხეთ და დაგვიშვეს და ასე სერიოზული რაღაცეები იყო, ეგ თემა გვაქვს მოსაგვარებელი კიდე რა, იმიტომ რომ მაგათი ოჯახი გვიჩივის. ხო მართლა არ დაკავშირები არავინ? არა, კაციშვილი არ დამკავშირებია ვაფშე ვონგებიდან. დაგიკავშირდები ხო კომისარი და გეტყვის ჯიმი, გამოცხადე განყოფილებაში. წადი ბიჭო, თავი გამანები რას თარსავ თო? რას თარსავ, რას არ იცი როგორ იქნება? აი შემიშვი რა, შემიშვით რა. ვისთან ხარ ბიჭო? აუ, ფართზე ვართ რა წინ მისულები, შეგვატარე რა, რა მანქანით ვარ ვერ ხედავ? შედი. აი ეგრე რა, რა თუნდაც მეტი საუბარი. შედი მეთქი ბიჭო და გადმოგაგდე მანქანიდან. აუ, მე ეხლა ეგ თემაზე არ ვიყო შესასვლელი, შენ მის გადააგდებ და განახებდი რა, მაგრამ რანაირი ტიპია ეს მაიკლი კიდე თო დაიხმაროს რა თავის შვილს გასაჭირში, მაგრამ ალბათ კაცად ზრდის რა, კაცად ზრდის უფრო სწორედ, ანუ უნდა რომ დამოუკიდებელი ცხოვრება ისწავლოს ამ ბიჭმა და მილიონერი მამიკოს გათამებული შვილი არ უნდა რო გაიზარდოს, მაგრამ ესე დატუქსვაც ძალიან ცუდია სხვათა შორის. ვა, გახედე წინ. ეს რა არის ბიჭო? ძმას ნახე აქ რამხელა შენობა დაუდგავს, კი არა და შემოუღობავს, რომ რაღაც ფართი გაეკეთებინა. აგერ აქ დაცვის ჯიპი, სპორტული მანქანები. აი ძმაო, ცხოვრება მესმის. ვინ არის ეს კლუბაზია ესეთი თუ? რა ვიცი, აშკარად ძალიან გავლენიანია, მაგრამ მაგას ეხა ესეთი ლამბორჯინი უჭირს? ვით აღარ უკაცრავა? კობას ლამბორჯინია ვერ ხედავ, გამაგიჟებს ეს კაცი თო. დაიმახსოვრეთ რა, მაკაცის მანქანა რა, ყოველ მოსვლაზე რომ მეკითხებით რაღაცეებს. უკაცრავად, ბატონი კობას ლამბორჯინი თუ იყო არ ვიცოდით. ო დაიცოდე ძმაო, ვაწი რა. ნენგა ცოტა თამამად ვიყოთ რა, ნახე ბიჭო რა, კაი მანქანაა და წამო ნუ იმას რა ქვია, ნუ გწვენია. აუ, ჯიმ ჩუსტებით რო ვარ. მერე რა ბიჭო, ზაფხულია. აუ, ამ შლოპანცებით შემოსვლა მეტყდება რა. კაი ბიჭო, შემოდი დიდი ამბავი, ცოტა თავდაჯერებულად. გამარჯობა. ვის დახართ ბავშვებო? რა ბავშვებო, თო ის სრულწლოვნები ვართ, კოლეჯში დავდივართ. აქ თქვენი შესვლა არ შეიძლება. როგორ არ შეიძლება, კაცო, კობასთანა ვართ. კობამ იცის რომ მასთან ხარ? რა თქმა უნდა, დაბარებული ვყავარ. ერთი წამით ეხლავე გადავამოწმე მაგას თუ კობამ იცის ეს ყველაფერი. დაიცადე. ბატონო კობა, გამარჯობათ. შეიძლება რომ ვიღაც ბავშვები კითხულობენ უფრო სწორედ რომ შემოუშვა. დიახ, შემოუშვით. კი ბატონო, მიგზავნით. გეუნებოდით რა. დამიმახსოვრე რა წინა ხშირად მოვალ ხოლმე. გადი რა პატარა ბიჭი რა. დევიდ, წამო რა ბიჭო. აუ, ჩემი ეს არ შემოდის. დევიდ, წამო რა. აუ, ჯიმ, მწხვენია რა. შემო ბიჭო, რისი გწხვენია თო? ჩუსტებით ბიჭო, სად შემოვიდე, რა ვიცი, კეხავს ამხელა კაცს, ან ეხა ჩუსტებით სიარული რა ვიცი ხლა, რა პონტია. კაი ბიჭო, შემოდი ერთი რა. წამო დევიდ. აუ, ვერა რა. აუ, კაი დამელოდე მაშინ მანდ რა. ორი კაცის შესვლა მაინც არ შეიძლება ძმაო შიგნით. გასაგებია. რა არის ეს, რა გაუკეთებია კობაძიას ღიაცის ქვეშ ნახე, აქეთ რეებია გაკეთებული. გაუმარჯოს ძმა, კობაძია საით არის? ვინა ბიჭო? კობაძია, კობა. მე რა ვიცი სად არის კობა თო. აუ, ჩემი გარეკილი აქვთ ამათ კიდე აქეთ რა ხდება, აქეთ არაფერი. ეს კობაძია სახეზეც არ ვიცი როგორია, მაგისმა მძღოლმა გამომატანა ის მანქანა მაშინ რა. გამარჯობა, კობაძია საით არის? შენ რა გინდა კობასთან ბიჭო? მიცნობს რა, მაგის ნათესავი ვარ. აუ, უკაცრავად. გვერდზე ოთახში. გვერდზე ოთახი სად არის თო? აა, წინ. აა, იქეთ, ოკეი, აბა წავიდეთ, აქეთ პიანინოს უკრავენ. ერთი წამი, აქეთ რა ხდება? აქ საახალწლო მორთულობა და რაღაცები გქონიათ, ალბათ საახალწლო ფართია გაკეთებული და რა ხდება აქ თო? ეს რამე ახალი მოდის შოუ არის? გამარჯობათ, რა ხდება აქ? ბალენსიაგას ჩვენებაა, ჩემო ბიჭო. ბალენსიაგას ჩვენებაა? მაგარი მოდაა, ძმაო, საღო. აი ძმაო, აი ეს არის დემნა არის შემოქმედი ადამიანი. უბრალოდ შეხედეთ რა შექმნა ადამიანო, აი ამას ჩვეულებრივ მოკვლავები უბრალოდ ვერ მივხვდებით რა აზრი დევს ამ ტანსაცმელებში. კაცურად ამ ტანსაცმელში რა აზრი უნდა იდოს? ანუ სხვა თვალით შეხედე აბა. ავი შევხედავ სხვა თვალით, მაგრამ ვერაფერს ვერ ხედავ, რავი, ჯინსებს და მაისურს ხედავ, სადაც ხელები არ არის. აი მან იმალება რაღაცა ზედმეტი ხო ხვდებია რა. აუ კობა რა გევასება ესეთი ხალხის შეკრება რა და წამო შევიდეთ შიგნით. ნახე ბიჭო რა საზოგადოებაა რა. არა იმენა გულაობენ ესენი და აქ არის ესე იგი კობაძია. გამარჯობა, კობასთანა ვარ. მიბრძანდი. კაი, აბა კობა. ჰეი ჯიმ, მოდი აბა აქა. უი, გამარჯობათ, კობა არა? კობა ვარ, კობა ხო? გოგოებო, ეს გაიცანი ჩემი ძმაკაცის შვილია რა. იმენა ჩემი ძმაკაცი რო არა, ეხა შენ აქ ჩაგაყუდებდი ეგრევე იქ ზღვაში. აჰა, არ ჩამოვარდით ქალბატონო. არ ჩამოვარდება თავის დაქმის ოსტატია. კარგით, რა ვიცი, მე არ დამეცეს, უბრალოდ თავში მძიმეა ნამეტანი რა და მაგ პუნქტში რამე არ მოვიტეხო. შენ რა მოგტეხავს? მე მოგტეხავ ხერხემალს ეხა შენ ბიჭო. რა შუა ჩემი ლამბორჯინი, ჰა? აქ არის, აქა კობაძია. გაკეთებული მომიყვანე? არა სამწუხაროდ. ბოს, ჩავაყუდოთ? არა კაცო, უნდა ჩავყუდო ჩემი ძმაკაცის შვილია, მაგრამ ჩემმა ძმაკაცმა მითხრა, რაც გინდა ის უქენიო, ღირსია ყველაფრისო. დაიცადე, მამაჩემმა ეგრე გითხრათ? არ ხარ, არა ყველაფრის ღირსი, ჰა? წავიდა აქ ჩემი მანქანით იქ სროლები აუტეხია სადღაც ბიჭს. იცის სროლა? ნა, გამომდის კი. ჰა, გამოგვდის. ძალიან კაი თუ გამოგვდის, იმიტომ რომ თუ გინდა რომ ჩემი ლამბორჯინის კომპენსაცია გააკეთო, ერთი საქმე უნდა გამიკეთო რა. რა საქმე? არაფერი, პროსტა პარკია წამოსაღები რა. პარკს წამოვიღებ და ლამბოს გამიქვითავთ? დიახ. კარგი და თუ არ გავაკეთებ მაგას? ო, თუ არ გააკეთებ, მამა შენმა ყველაფრის უფლება მომცა და გაგროზგავ, ბიჭო, აგიწითალებ გვერდებს. ო, კაი, არ გვინდა ეხა ეგეთ საუბარი, კაცო. წამა პარკის წამოღებაზე რა უნდა ეხა პარკის წამოსაღება დიდი ამბავი ალბათ ეზარება სადმე რა. მაღაზიაში უნდა გავიდე? არაფერი, ერთ-ერთ კატერზე რა, ჩემ ბიჭს დაგაკავშირებ. მიდი მაგასთან. და იქ დაგაკვალიანებს უკვე გეტყვის ყველაფერს რა. არაფერი კაცო, სერიოზული რა. გასაგებია. კარგით, მაშინ წავალ და გავსურდებით უეჭველი. ხო გავსურდებით რა. კობა ნახე ჩემი. აი, აბა კარგად. კარგად, ჯიმ. კობა ნახე რა, ის გავლენიანი ბოსი ყოფილა, ტიპს ნახე რა, აქ გაკეთებული ეს ღამით ძალიან ლამაზი იქნება მართლა. აქ ზევით რაღაც განათებები, Paradise, ესე იგი Paradise ქვია ამის კლუბს. აბა კარგად პატარა ბიჭი. კარგად ძმაო. აბა, ხო არ მიიღე ზაგარი? გავშავდე ძმაო რაო რა თქვა ჰა? მე არ მეგონა ძმაო სასახელე თუ გამოხვიდოდი. არაფერი ბიჭო რაღაც პარკიაო წამოსაღებიო მომიტანე ეგ პარკიო და წადიო რა, გავსორტიდე. დაიცადე პარკის მოტანაში ლამბორგინს გავასწორებთ. ხო ბიჭო ფეხებზე კიდეა შეხედეთ რომ სამხელა კლუბი აქვს, შიგნით კიდე იმენა რეები ხდება, იცი ბალენსიაგას ჩვენებაო. იქ მილიარდერები ფულს ხარჯავენ და რავი ფეხებზე კიდიათ ყველაფერი რა. მერე ბიჭო რაღა პარკის მოტანა მაღაზიაში გვაგზავნის ჰა, გვიღადავება. რავი შეიძლება ღადაობს რა დატუქსვის თემაში. წამო ვიღაც ტიპს უნდა მივაკითხოთ ეხლა და ეგ გვეტყვის დანარჩენს უკვე რა და როგორ რა. ჯიმ არ მომწონს მე ეგ ამბავი. კაი ბიჭო გაჩერდი რა ამბავი არ მოგწონს რა, რა უნდა იყოს ეს მაგის მაკაცის შვილი ვარ ეხლა მე სადმე ისეთ თემაზე ხო არ გამიშვებს არა? რავი ეხლა მაგის მაკაცის შვილი თუ ხარ და სადმე თემაზე რო არ გიშვებდეს, ვაფშე ფეხებს დაიკიდებ ამ ლამბორჯინს რა, ნახე ტიპს რამდენი ფული აქვს. ერთი კაცი დატოვებს მაგ ფულს ეხლა ამ ლამბორჯინისას იქ ბარში. ხო, მომენტ ეხლა იქ ისეთი ხალხი იყო შეკრიბილი ლამბოს ფულს მარტო ბარში დატოვებენ ეხლა ტიპები და რა უჭირს მაგას ეგეთი რომ მე აი ესე მაწვალებს არ ვიცი, თუმცა ეგ არ ამ ფულიან ხალხს წვალება რო ევასება ხალხის რა. კაი, მოდი ეხლა წავიდეთ, აი აქ უნდა მივიდეთ? ვა, კატერების სადგომზე. ჯიმ გითხარი მე არ მომწონს თუ ეს თემა კატერების სადგომზე რა გვინდა ჩვენ? ბიჭო, შეიძლება კატერი სადმე ზღვაში ტანკერი არის გაჩერებული, იქ მივალთ, პარკს მოვქცემენ და წამოვიღებთ რა. ბიჭო, იმაზე არ გაგიჩნდა რამე კითხვა მაგ პარკში რა უნდა იდოს? რავი, არაფერი კითხვა არ გამჩენია, რავი, პარკში რა რამე იდება, ფეხსაცმელები ან რაღაცა, რავი, ამხელა მილიარდერი კაცია თუ ეხლა მაგ გუჩის ფეხსაცმელები მაგის ეღირება ერთი 50,000 და გავსწორდებით მაგაში რა. კაი, მე მithქვავს ჯიმ. ბიჭო, რამე სხვა იდეა გაქვს, როგორ შეგვიძლია რომ ეს ლამბო გავაკეთოთ და გავისტუმროთ ეს კაცი დაგვბრიდავს ორივეს. მე რატო? შენ იმიტომ რომ რავი, ჩემთან ერთად იყავი. აი ხა აი ახურებ შენ მაგარი. ერთ წამ პოლიცია მოდის. არა ძმაო, ჩვენ არაფერი არ დაგვიშავებია და არა სხვებს გაეკიდნენ. რაგაზე ბიჭო კიდე შარი გვინდა? კაი, ჩვენ წავიდეთ ჯობია, იმიტომ რომ რავი პოლიცია ოდნავ რო გაგვედოს ჩვენ მერე ხელი შეშლის გამო დაგვიჭერენ, მაგრამ ნახე აქით მოდის. არა კიდე კაი სხვაგან წავიდა, გადავრჩით. და ესე თითქმის უკვე მოვედით ჩვენი კატერების სადგომის ტერიტორიაზე, სადაც უნდა შევიდე წესით აქედან, როგორც მაპი მიჩვენებს. არა ბიჭო, ძალიან ლამაზი გრაფიკები, აი ძალიან რაღაც აი GTA 6-ს თამაშობთ, GTA 6-ის გამოსვლამდე. უბრალოდ ჩადარე ჩვეულებრივ GTA 5-ის და ამის გრაფიკები ძალიან ლამაზია, მართლა მომწონს და რაღაც ლაგებად ღირს და აქ უნდა ვნახოთ ვიღაც კაცი. წამო ერთ წამი დევით. ჯიმ, დაფიქრდი კარგად სანამ რამეს იტყვი, გაიგე? კაი ძმაო, კაი. იცი წამე აბა დაურეკოთ იმ ტიპს. ალო გამარჯობათ, მოვედი აბა ლოკაციაზე რაც ბატონმა იმან მითხრა. კობამ. ჩამოიხედე ბიჭო დაბლა. უი, კი, გამარჯობა, კი, მოვდივარ ეხლავე. წამო დევით. ესე იგი შენ ხარ არა ის პატარა მოусვენარი ბიჭი რომელმაც ბოსს მანქანა დაუნდრია. ბოსი რა მამაჩემის მაკაცია ხო ხვდები არა? და ისა მაგან როც მაკაცობა და თესავობა და არაფერი არ იცის არ იცი? თავისი ძმა დაბრიდა მაგან. რა გააკეთა? თავისი ძმა დაბრიდა ბიჭო მაგან თავისი ძმა დაბრიდა იმის გამო რომ კოკა-კოლა დაუვლია. რის გამო? კოკა-კოლა დაუვლია კაცს. ქილის კოკა-კოლა ქონდა ნაყიდი მაცივარში ინახავდა და ღამე გაიღვიძა მაგისმა ძმამ და აიღო და დალეა და მან დაბრიდა რა, აი არაკაცული არისო რა, არაკაცური უფრო სწორედ. დევით. ჯიმ რა გავაკეთოთ? რა უნდა გააკეთოთ ბიჭო და რაც გითხრათ ეგ საქმე უნდა შეასრულოთ რა. ეხლა მიხვალთ ამ კატერით, კონკრეტულ კატერთან, იარაღი შიგნით დევს და პაკეტი უნდა აიღოთ რა. რა უნდა გავაკეთო? აბა პარკი უნდა წამოიღო? დაიცადე ბიჭო, შენ კაცი დებილი ხო არ გონია, იმას ხო არ გეტყოდა იქ უნდა წახვიდე და პაკეტი უნდა აახიო ვიღაცეებსო. აუ, ჩემი ხო არ ღადაობდო. ჯიმ, არა, ჯიმ, უეჭველი უკან უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ანუ ხო ხვდები ეხლა და დაგვერხა რა ძმაო რა. ბიჭო, შენ ეხლა რა გონია რომ აქ არჩევანის საშუალება გაქვს? ან ესე იქნება, ან ისე ძმაო. დაბრედვა გირჩევნია? აუ ბიჭო, შარი შარზე გვემატება ჩემი. ეს ვისთან მივედით ამ ვინ ყოფილა ეს კობაძე ერთ წამი მამაჩემს დაურეკო. მამა შენსაც გაასუხარებს რო იცოდი. ერთი წამი რა. ხო. რა შენ ვირი შვილო შენ რა გინდა რატომ ირეკავ რატომ აწუხებ? აუ ვირი შვილო კი არა დამბრიდავს ეგ შენი ძმაკაცი კობაა თუ ვიღაცა ის ვინ ყოფილა ტო? მანქანას რო არ ხმევდი არ იცოდი ვინ იყო? აუ რა გინდა ეხლა ტო მომკლას მაინც და მაინც? მოკლას დავისვენებ, დავისვენებ ძმაო, დავისვენებ ქუჩაში დავსურყობ უკვე შენი იმით. კაი ეხლა რა მაიკლ რა. მას ეს ხე რა ფული თორე რაღაც საქმეზე მიშვებს რა. ძალიან კაი მუშაობა დაგაწყებინა, ხო ხედავ რა კეთილი კაცია. რა მუშაობა დამაწყებინა რაღაც პაკეტი მაქვს წამოსაღები. ო, აი ხო ხედავ დისტრიბუციაში დაგასაქმა. ბიჭო, ვერ ხვდები დავიჯერ რომ რაზე მიშვებს? ბიჭო, გეგრეხება შენ დისტრიბუციაში მუშაობა? გადი გამადები თავი მოусვე კიდე. გამითიშა ბიჭო ტელეფონი დისტრიბუციაში იწყე მუშაობასო, მეღადავებატო. აუ, გარეკილი აქვს ძმაო მამაშენს რა. გეღადავება ბიჭო მამაშენიც. აშკარად მამაშენი აზე არ არის თავის ძმაკაცს ერებს შარიჯობს რა. მოკლედ ეხლა ბიჭო, ჩაჯექით ამ კატერში. წადით საქმე გააკეთეთ. თორე არც ერთი გადარჩები სიცოცხლე და არც მეორე. აუ, ღადაობ ჩემ. იარაღი შიგნით არის? შიგნით არის, კოორდინატები შიგნით არის. ისე უნდა გააკეთოთ, რომ არ დაგიჭირონ რა. აუ, სამაგისოდ არის საქმე? დაგვიტანე ძმაო, დაგვიტანე, უეჭველი გეუბნები, ისეთი ბედი გვაქვს. ორი არჩევანი გაქვს ძმაო. ან საქმეს აკეთებ, ან კვდები. სხვა გზა არ გვაქვს, დევით, უეჭველი უნდა წავიდეთ ამ საქმეზე რა. აუ კობა შენი რა. ხალხო გასწონით კომენტარებში კობა დაინდე დევიდი. დაიცადე მარტო დევიდი რატო? ჯიმი დათანხმდა, ჯიმი არ უნდა დაინდოს, ძმაო დათანხმდა. მე ხო ხარ მაგის გამო ღირს რო ჩაგაგდო აქ დაბლა. გასაბერი ჟილეტი ვითავო რო ხედავ მე რა ჩამძირავ. აუ, კაი კაცია იმენა. კაია პოზიტივი ესე სიტუაციაში. აა, დავაი მოუსწრე ხა აქედან. კაი, წამო დევით, სხვა გზა არ გვაქვს. აუ, ჯიმ დაგვერხა გეუბნები, მაგარი დაგვერხა ძმაო. მოკლედ კოორდინატები გამოგიგზავნეთ, ჩაჯექით მაგ კატერში, წადით, ადით იმ გემზე და დანარჩენს თქვენ თვითონაც გაიგებთ რა. წამო დევით, დავჯდეთ. ვახ, ჩავარდა ის მაინც და მაინც რა. გეუბნები რა, გეუბნები. არ მცემს ძმაო, მე რა კაი სუნი. აბა კარგად ბიჭებო. აუ, თან გვიღადავება ეს კაცი, დევით მაგარი დაგვერხა. ხო იცი ხლა რა შარშიც ვართ გახვეულები, მაგრამ გამოვძვრებით რა, ჯიმი ვარ დესანტა ბიჭო ბოლო-ბოლო. ო, ჯიმი რო ხარ დესანტა, მაგიტო ვართ ამ საქმეში აქ რა. კაი ბიჭო, რა გატირებს მოკლედ რა, წავედით და იარაღი? აი აგე რაღაც ის ყოფილა SMG. გადი ძმაო, მაგ ვართ ეს, გადი. კაი ბიჭო, ნუ ტირი, ნუ ტირი ხარ ყველაფერზე, თო და დავაწექით ეხლა მოკლედ იმ კატერისკენ და ამ ვიდეოს გაგრძელება იქნება მომდევნო ვიდეოში და მომდევნო ვიდეო რომ მალე გამოვიდეს, ავიყვანოთ ეს თუ 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს. ხო რა ხალხო რა ტყუილად ვარ ჩაიაროს ჩვენმა იმან რა ქვია. სიცოცხლის გასიდვამ რა, დაგვერხა ბიჭო მაგარი. და არ დაგავიწყდეთ Black Mamba-ს ჰუდების შეძენა რა. ბიჭო Black Mamba-ს რო თხოვოთ დახმარება. კაი ბიჭო, გაჩერდი, ეგენიც ხო იცი რა საქმეზე გაგვიშვებენ, მაგრამ ნახე ბიჭო, რას დადის ეს კატერი. აუ რა ტალღებია, მაინც და მაინც ახლა გაგვეჩნდა შტორმი თო. ტყუილად აქ არა მოვტრიალდეთ, წავიდა. მოკლედ რა გაგრძელება იქნება მომდევნო ვიდეოში და ნახეთ რა მოხდება. კაი რო არაფერი არ მოხდება, ალბათ ხვდებით.